სწორი გადაწყვეტილება ხელმის მოაწერა თავისთავად. მე ეგრე ვფიქრობ. ჩემი გადასახედიდან, იმიტომ რომ უნდა დამთავრდეს ეს კინკლაობა, ეს ისა და ყოველ შემთხვევაში უნდა დაწყნარო და მიხედონ საქართველოს და მიხედონ ხალხს. რაც ხალხისთვის უკეთესი იქნება, ეგნაბიჯები უნდა გააკეთონ ბოლო-ბოლო. აი, ვინც მოაწერეს კი სწორი გადაწყვეტილებაა. მე მგონია რომ რაღაც აზრი აქვს. ხო და ვინც არ მოაწერეს, რა ვიცი, მე ეგეც თავის საქმეა. პოლიტიკაში არ ვერ ყვევიდა, რას მოაწერეს ხელი ისიც არ ვიცი. და თუ რამე სიკეთის კენარი მისწრაფება და ხელი მოწერი, მაშინ ჩავსული რა კარგია. ძალიან კარგია. დიდი ნიშნოვანი აზრია საქართველოსთვის. რა თქმა უნდა, სახელმწიფოსთვის მე ვფიქრობ, რომ კარგი გადაწყვეტილება არის. იქნებ უფრო რაღაც ისეთი მიიღო, რომ ხალხს გამოადგეს და ხალხისთვის უკეთესი იყოს. იმიტომ რომ გამკვლევაში ვართ ამდენი ხანი ადამიანები, რაღაც ისეთი საკითხები არის, რომელიც სახელმწიფოსთვის აუცილებელია და ხალხისთვისაც კარგია და ვერ წდება, იმიტომ რომ ხან ფორუმი არ იქნება, ხან რა ვიცი, რაღაც ესეთები ხდება და სწორი გადაწყვეტილება იყო, მე მგონი, ასე ვფიქრობ, ჩემი აზრი ასეთია. რა ვიცი, თავიათი გადასაწყვეტი იყო და ბოლოს აღიარეს ალბათ თავიათი შეცდომა და მოაწერეს ხელი, არ ვიცი. შეცდომას ვის გულისხმობთ, რომელ მხარეს? აი, თავის დროზე თუ არ ჩათვალეს, რომ ის არჩენები გაყალბებული იყო, ახლა ესე იგი აღიარეს, რომ არ ყოფილა გაყალბებული და ეგ არის ალბათ, რა ვიცი. უარყოფითად. უარყოფითად ვინც მოაწერა ხელი, მათ გულისხმობთ? კი, კი, როგორ. რატომ? იმიტომ, რომ ბოლომდე უნდა ებრძოლოთ. მე იმას ვისაუბრე, რომ ერთობრივად უფრო ჯობდა რა, ერთად რო ყოფილიყვნენ და ყველა ერთი აზრი გაეთვალისწინებინათ. რას გულისხმობთ ერთობლიობაში? აი, მე უფრო ვფიქრობ, რომ დაიშალნენ. ძალიან გულისხმობთ და საწყვეტია. ოპოზიციის წარმომადგენლებს გულისხმობთ? დიახ, დიახ.